დიდი მადლობა კომპანია ლიდერბეტს ესეთი კარგი ტურნირის ჩატარებისთვის. პირველად იყო სკიკროსის სახეობაში მედია ტურნირი და იმედი მაქვს რომ მომავალშიც ჩატარდება და კიდევ ესეთი ორგანიზებული იქნება როგორც დღეს. კომპანია ლიდერბეტმა წელს პირველად ჩაატარა მედია ტურნირი სკიკროსში. ეს არის ქართული მედია ტურნირების ისტორიაში პირველი შემთხვევა. ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს რომ ეს მიიღებს სისტემატიურ სახეს. ჩვენი პირველი ღონისძიების გამარჯვებული გახდა ლაშა ჩაგელიშვილი, რუსთავიორის წარმომადგენელი და იმედია რომ ყველა მიიღო ძალიან დიდი სიამოვნება. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ყველა მონაწილეს და რა თქმა უნდა ორგანიზატორებს.